მოგესალმებით, ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ორმაგ ინტეგრალებზე, მის განმარტებაზე და მის მოტივაციაზე. ახლა კი გადავიდეთ მაგალითებზე, კერძოდ როგორ უნდა ორმაგ ინტეგრალი როგორ უნდა განვიხილოთ. მაგალითად, თუ გვაქვს ფუნქცია, რომელიც არის ჩაკეტილი ინტერვალზე, ვთქვათ, a-დან x იყოს a-დან b-მდე და y იყოს რაღაც cx-დან dx-მდე. მაშინ ორმაგი ინტეგრალი x-y-ის რაღაც ამ d-არეზე ორმაგი ინტეგრალი d10 ტოლია შეგვიძლია ცალკე განვიხილოთ ერთი ცვლადის მიმართ. ცალკე მეორე ცვლადის მიმართ. ესე იგი, გამოვაგდოთ გარეთ თქვა dy, ან თუნდაც იყოს dx-ი. x იცვლება საიდან სანამდე x იცვლება a-დან b-მდე. a-დან b-მდე და მეორე ინტეგრალი dy-ით ფუნქცია თვითონ fxy. ანუ fxy dy y იცვლება საიდან სანამდე cx-იან dx-მდე. და როდესაც ამას ავაინტეგრებთ, დაგვიждდება ფუნქცია, რომელიც იქნება x-ის ფუნქცია და შემდეგ როდესაც იქნება x-ის ფუნქცია, გადმოვიდათ ამ ინტეგრალს და შემდეგ ამ ინტეგრალს განვიხილოთ x-ით. აი მაგალითად რომ განვიხილოთ ეს ფორმულა ავიმახსოვროთ და განვიხილოთ მაგალითად. თქვათ, გქონდეს არე რაღაც კვადრატი მაგალითად, რომელიც იცვლება, მისი არე არის ასეთი, x იცვლება 0-დან 1-მდე და y იცვლება 1-დან 2-მდე. ანუ რეალურად გვაქვს xy სიტყვაზე ასეთი რაღაც, x იცვლება 0-დან 1-მდე, y იცვლება 1-დან 2-მდე, აი ასეთი რაღაც 0-დან 1-მდე, 1-დან 2-მდე. და ფუნქცია თვითონ fxy იყოს 4 - x - y. მაშინ ორმაგი ინტეგრალი fxy dA იქნება ჯერ რომ განვიხილოთ ერთი ცვლადის მიმართ და შემდეგ განვიხილოთ მეორე ცვლადის მიმართ. თქვა ამ შემთხვევაში თავიდან განვიხილოთ y ცვლადის ან თუნდაც x ცვლადის მიმართ. dx 0-დან 1-მდე, იმიტომ რომ x იცვლება 0-დან 1-მდე. შემდეგ ისევ ინტეგრალი თვითონ ფუნქცია რაც გვაქვს 4 - x - y, 4 - x - y. ეს ინტეგრალი გვაქვს dy-ით. ესე იგი, ამ რაღაც ეს იცვლება საიდან სანამდე, y საიდან სანამდე იცვლება 1-დან 2-მდე. ესე იგი, ავაინტეგრებთ ამ რაღაცას, შემდეგ ეს რაღაც დაგვიждდება x-ის ფუნქცია, შეიძლება საერთოდ არ დაგვიждდეს x-ის ფუნქცია, მაგრამ შემდეგ გვექნება მეორე ინტეგრალი. და ეს ტოლია ინტეგრალი 0-დან 1-მდე dx-ი და თვითონ ეს რაღაცა რა არის? ეს რაღაც ამის ინტეგრალი რა არის? 4dy-ის ინტეგრალი არის 4y minus x dy-ის ინტეგრალი. ანუ x dy-ის ინტეგრალს როდესაც ვიხილავთ, რეალურად უნდა განვიხილოთ თითქოს x არის მუდმივი, იმიტომ რომ y-ით ვაინტეგრებთ და ამ შემთხვევაში შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ x არის მუდმივი ამ ინტეგრალში. ესე იგი, x dy-ის ინტეგრალი იქნება პირდაპირ xy minus y და y-ის ინტეგრალი იქნება y კვადრატ ნახევარი. ჩასმული 1-დან 2-მდე. ამას ავშლი. მაშინ ეს რაღაცა ტოლი იქნება ინტეგრალი 0-დან 1-მდე dx-ი. აქ რო ჩავსვათ, ესე იგი, აქ რო ჩავსვათ 4y minus 4 ჯერ 2-ს, ეს რო ჩავსვათ 2 საზღვარი minus 2x minus 2, ანუ y კვადრატ ნახევარი არის 2, გამოკლებული 1 რო ჩავსვათ 4 minus x minus 1 მეორედი. და ეს რეალურად ტოლია 8 minus 2 6 minus 2x minus 4 plus x plus 1 მეორედი. რაც რეალურად ტოლია 2 5 მეორედი 5 მეორედს minus x. ესე იგი, თვითონ გარე ინტეგრალი მეორე ინტეგრალი დაგვიждდა 5 მეორედს minus x. ერთხელაც გადავამოწმოთ 2 5 მეორედს minus x. ესე იგი, აქ გვაქვს dx-ით ინტეგრალი 5 მეორედს minus x-ის. ეს არის 5 მეორედი x minus x კვადრატ ნახევარი თლიანად ჩასმული 0 ერთ საზღვრებში. 0-ზე განულდება, 1-ზე იქნება 5 მეორეს minus 1 მეორედი ტოლია 2. ესე იგი, ეს ინტეგრალი ორმაგი ინტეგრალი ყოფილა 2-ის ტოლი. განვიხილოთ კიდევ ერთი ინტეგრალი, კერძოდ
თვითონ არაინტეგრების იყოს ასეთი, რომ იყოს მართკუთხა სამკუთხედი, რომლის წვეროებია 0, 0, 0, 1, 0 და 1, 1. რეალად y უდრის x-ით, y უდრის x უდრის 1 და x უდრის 0 შემოსაზღვრული წრეები. უბრალოდ y უდრის 0. და განვიხილოთ ინტეგრალი, ორვაგი ინტეგრალი x, y, dA. ეს 0 იქნება. პირველ რიგში უნდა დაუკვირდეთ, რომ ჩვენ აქ თქვა ანუ რა საზღვრებში იცვლება თქვა x-ი. ჯერ გამოვაგდოთ x-ი, dx-ი, ესე იგი ინტეგრალი 0-დან 1-მდე, ხო? ანუ x იცვლება 0-დან 1-მდე. ინტეგრალი x, y, dy, ამ თვითონ ფუნქციის მნიშვნელობა ის იყოს თვითონ fx, y, dy. ოღონდ ახლა დაუკვირდეთ. საიდან სანამდე იცვლება y. ანუ აქ რეალურად ის კი არ გვაინტერესებს ზოგადად საიდან სანამდე იცვლება y. არ გვაინტერესებს კონკრეტულ x-ზე, კონკრეტულ x-ზე აქ რაღაც x-ი ავიღე. საიდან სანამდე იცვლება. რადგან y უდრის x-ი გვაქვს შემოსაზღვრული, ესე იგი იცვლება აქამდე. ესე იგი 0-დან x-მდე. ანუ ზოგადად კი იცვლება y 0-დან 1-მდე ამ შემთხვევაში თვითონ r-ზე, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს კონკრეტულ x-ზე საიდან სანამდე იცვლება და კონკრეტულ x-ზე იცვლება 0-დან x-მდე. და ეს ტოლია ინტეგრალი 0-დან 1-მდე dx-ი x იმ მუდმივია ამ შემთხვევაში y და y-ის ინტეგრალი x-ჯერ x კვადრატ ნახევარი. ესე იგი რეალურად ინტეგრალი გვაქვს 1/2 ინტეგრალი x კუბ dx-ი 0-დან 1-მდე ტოლია 1/2-ჯერ x მეოთხე გაყოფილი 4-ზე ჩასმა 0 1 იქნება 1/2. და დღეს ბოლო ინტეგრალი იყოს ასეთი, კერძოდ მის ინტეგრების არე იყოს ასეთი, რომ 0 x იცვლებოდეს 0-დან π-მდე და 0-დან π-მდე იცვლებოდეს ასევე y. ანუ რეალურად გვაქვს კვადრატი, რომლის წვეროები იცვლება 0-დან π-მდე 0-მდე, π-მდე და 0 π-მდე. და თვითონ ინტეგრების ფუნქცია იყოს sinus x plus cosinus y. ესე იგი ქონდეს ორმაგი ინტეგრალი sinus x plus cosinus y. და ეს ვაინტეგროთ ორმაგად ამ არეზე. dA ტოლია, ჯერ ვაინტეგროთ თქვა x-ით 0-დან π-მდე. და შემდეგ ვაინტეგროთ y-ით 0-დან π-მდე sinus x plus cosinus y dy. ესე იგი, რა გავაკეთეთ? ანუ გამოვყავით ჯერ პირველი ინტეგრალი x-ით, 0-დან π-მდე იცვლება x-ი და 0-დან π-მდე იცვლება y. ანუ აქ ყოველ x-ზე გვაქვს 0-დან π-მდე. ანუ კი არ იცვლება ყოველ x-ზე, არამედ გვაქვს სულ მუდმივი 0-დან π-მდე. და ეს ტოლია 0-დან π-მდე dx-ი. sinus x და y-ის ინტეგრალი არის sinus x ჯერ y sinus x პირდაპირ, იმიტომ რომ x-ი ამ შემთხვევაში არის მუდმივი. პლუს cosinus y და y-ის ინტეგრალი არის sinus x-ი, sinus y. ამას ვსვამთ 0 π-მდე საზღვრებში. დავშლი ამას. ეს ტოლია, ესე იგი 0-დან π-მდე ინტეგრალი გადმოდის dx-ი y sinus x-ი. ესე იგი y-ში ჩავსვათ π-მდე, ანუ π-მდე sinus x-ი პლუს sinus y sinus π-მდე არის 1. ჩავსვათ 0, 0-ზე ეს განულდება, 0-ზე ეს განულდება. ანუ ეს დაგვრჩა. და გვაქვს ესე იგი პირველი ეს ჯამი გაიხეჩება ორ ინტეგრალად იქნება π-მდე ინტეგრალი sinus x dx-ი 0-დან π-მდე პლუს ინტეგრალი dx-ი 0-დან π-მდე. 0-დან π-მდე. და ესე იგი, ამას დავშლი, აი ეს ინტეგრალი იქნება, sinus x-ის ინტეგრალი არის minus cosinus x-ი. ტოლია π-მდე minus cosinus x. ჩასმა 0-დან π-მდე პლუს π-მდე. dx ინტეგრალი არის პირდაპირ x-ი და რო შეიძლება სასწორებში π-მდე 0, იქნება π-მდე. იქნება
მინუს კოსინუს x პინახევარზე ნულდება, გამოაკლდება ერთი თეო პინახევარი პინახევარს. პინახევარი რჩება პირველი ინტეგრალი პლუს პინახევარი მეორე ინტეგრალი რჩება π.